Au, es debería rodarme con esto. Ay, qué linda. Მოგესალმებით მეგობრებო, აქაც მე ვარ ამიგო ზარქუა და ესეც ტიკოს პირველი ვლოგი და რატო ვიწყებ ტიკოს შენს ვლოგს მე აუხსენი ხალხს. აა, იმიტომ რომ ჩემი პირველი ვიდეოა საერთოდ YouTube-ზე. აა, პირველი ვლოგია და არ ვიცოდი როგორ დამეწყო, როგორ მომემართა და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც პრაქტიკის თემა არა. ამიტომ მივანდე ეს ყველაფერი, მაგრამ აღარ განმეორდი. კი, ნენელა დაამუღამებს. ტიკო, რა უშვები დღეს შენს პირველ ვლოგში? აა, მივიდივართ კაჭრეთში 2 დღით დასასვენებლად. ამბასადორში. სამი ვიდეოს გადასაღებად მივიდივართ. მეგობრებო, ტიკო YouTube-ერობაზე იწყებს და ეგრევე სამი ვიდეო. სამი ვიდეოს ვეჯახებ. სამივე ძალიან საინტერესო გამოდის, ერთი გადაობა იქნება, ჩვენ რო ვიცით, არ გეუნებით რა. ესე რომ, დააჭერეთ subscribe ღილ აქვს, რომ გამოვიდეს მომდენო ვიდეო, ალბათ 2000 ლაიქზე მომდენო ვიდეო გამოვა, ხო? კი. ჩვენ კიდე წავიდეთ ტიკო, თორე ეს Google მაპი ხო ხედავთ Uber-ას, აგერ კახეთში მივიდივარ პირველად. დროებით. წავიდეთ, დროებით. აა, მოვედი. არ არის ეგ მანქანის გზა. აი მანქანის გზა. აბა აქ უნდა გავეჩრო და აქ უნდა ვატრიო ბარგი? ჩამოვე ისე ხა და მანქანი გადმოვიდი თუ არა ეგრევე დავიწყე ისეც ხელა რომ აქცი. სავარაუდოდ დავებდები ცოტა მოსაღამოებას, მაგრამ და დავისვენებ. მაგრამ და აუზე გავსულ მაინც ასეთი არა. ძალიან ცხელა მართლა, არც მისგან დამწავი არ გიშველი ზეღა მგონი. ჰა? ნორმანი რატო ერქვა? რა ერქვა? ნორმანი. ეხა გავიეთ რეგისტრაცია, მაგრამ ბარათი და ეხა ნახოთ ჩვენი. What the? ჩვენი ოთახი. აკარა საყვარელი ოთახი. მან რა? აქ საძინებელი. აქ საძინებელი კი. კიდე რა გქო? ახ ვინეს ჭიქა? რა გვაქვს? სნიკერსი, სპრინგლი, წყალი. ვინოს გვაქვს? ან სანაი. ვინო? კოლა. კოლა, რედბული, ბორჯომი და ერთი რედბული რატო? რედბული ჩემია, ბორჯომი შენი. კი, ბორჯი. დავისვენეთ, ახლა გამოვედით საჭმელად და მაგავდით მე აუზზე. ხელათო, მაგრამ ზეპიცაზე ცოტა ძალიან ესეთი სისტემა ყოფილა. ახან კი ვუძლებდი ამის წუწუნს, რატო წამის დამატენიანებელი. აუ რაღაც წამისვა და რაღაც წამისვა და აი ვიწეპები მთელ ტანზე, აი ერთი სულ მაგ წაშორდი ჩავხდები. იწვება და მერჩი ამ წუწუნს დამეგო, ვიდრე მე რა ეგეთ ამბობ. არა, მე ძალიან ვიწვები ზოგადად მზეს და ნუ ის არ ვიცი ხოლმე ნორმა რა, აი როგორ უნდა გავჩერე და რაღაც. პირველი 2 3 ესეც აძერ. რა, ერთხელ მივედი იახტ კლუბში 11 და გონი საღამომდე ვიყავი რა. მეორე ხარესხის დამწრომი მქონდა მიღებული, ვერ დავდიოდი საერთოდ. ო, არაფერს არ ხმარობ და პლუს ისეთ საათებში გადიხარ, როცა მართლა არ უნდა გადიოდე. გამოვედით, უბრალოდ მზე აღარ აჭერს იმ ადგილებზე, სადაც გვინდა და გადიოდა. და გავწიოთ შეზლონგები, ხო გეუბნები არა? აი ეგე ნახე, აი ეგე ის შეზლონგები არა, გავწიოთ. ვერ გავჩითე ასე ძომი? რა მაგ? ჰა? საერთოდ ის გეტყავ არა. რა მაგ? ზაგარი მაგ? შავა. მე. ზე არ არის რა. როგორია ტიკო წყალი? წყალი ფილიონზე ვიცი. პირველი დღის მეტი ისეთი არაფერი არ ხდება. აუზა მზე აღარ და ფიგურა და ზე არ აქვს, რომ ყოველ წყალში ვიყავთ კი, მაგრამ მეტი რა ვაკეთოთ გამოსვლემა. ამიტომ ჯობია. აი ეს ბატონო, გავიმზადოთ და სამე გარეთ გავიდეთ ავტები და ვათვალიელოთ. გასაკეთე. რასაკეთებ, რასაკეთებ? ვერ მიწვდები და ტოტი არ მინდა გავაფიჭო მომიტეხერა. რა? ალუჩა. ალუჩი გეტყემალია, ვენახე როგორ წითლდება. თუ ალუჩას წითლდება. რა? გოგო ალუჩა, რატომ უნდა გაწითლდეს? როგორ სამიკომ მითხრა. აქ აქვს რაღაცა შოურუმი ლამბორჯინის, რაღაც ეგეთი მანქანების და იმედია წავაწყობებით სადმე, ხო? ძალიან უნდა. აა ამ ადგილას მართლა არ ველოდებოდი, რომ там фотосессия смоваწყდით, მაგრამ არ მართლა ძალიან კარგი დიზაინის ახლებია და ან ფონში ცოტა ესე უცხო, იმით кайფტოი გამიც ან ხო და ამ ფოტოებს ნახვა შეგიძლიათ ჩემი და ამიგოს ინსტაგრამები ეს რომ გამგვიწერეთ ორივე. საყარლობები ახლა და ნახე. პატარა ტბა. ძალიან საყარელია. კაი, მისა, გაიგი მენეჯერის ნომერი და ვიკიდოთ ახლა ხო რა. ამიტომ რომ ატყდა ხალხცხენებიო რაღაცა. აუ, რა ხაი მაგაც საჯიტო დოღის ადგილი. წამოხვალ ვიჯირიკეთ.
და გადმოვარდა თაკიდან ინვალიდები ჩავიდეთ. ხო არ მინდა მადლობა. ისე ძალიან ამერიკულ სტილში, აი ფილმებში რო არის ხოლმე ამერიკული ფერმერი ოჯახები რო არიან, ცხენები რო ყოფდოღზე რო გადიან რა. ეს თეთრი ყობები და შოუს რო უყურებ ხოლმე ზუსტად ეგ არის. წავედით. წავედით. რამე პრობლემა. ოპა. ეტოქში როლს როისი, მგონი ფანტომი და გოსთი. მაგის ჩამოვნათო შენ მოგანდობ. ტიკო, შენ რო გიყვარ ჯეკლასია გერაი? ეს რა იმასია? ამომიკო მინდა. ჰა? მინდა. სანჯერსკია და თან ახალი. აუ ეს რეალურად არ მეგონა ის თქვენს. ой, კიდევ მინდა. სანჯერსკია თან ახი რა მხილა. და ფერარი ამასთან იმენა არაფერი არ არის. ტუშკავი და ნერვა ეხა. ეხა ვფიქრობ რა არის ეს შენობა, ამიკო ვარაუდობ რომ თან ამ სასტუმროს მეპატრონის მომავალი სახლი, იმიტომ რომ რემონტის პროცესშია და ანუ სახლის კოლობაზე ძალიან დიდია, მაგრამ ეპირადად ესეთი ანუ ყველა სასახლე რა უკვე. ხო, სასახლე, იმიტომ ის შესასვლელი აქვს და რაღაც ეცტუძლებული. შეიძლება VIP სასტუმრო იყოს. არა მოდი. და გამდა აუში გვინდა და ჩასვლა, მაგრამ არ შეიძლება და აუსთან ვუც მაინც დავლებთ. სხვა გზა არ გოკი. აუ იქით ნახე რა кайს არის ამაკიც. ა? რომელი გიჩვენია? აუს თუ ამაკი? ამა. ამაკი თუ აუს? აუ кай მოდი რა აუსთან დავსვი. როგორ ისვენებ თქო, როგორია პირველი დღე? ხო დამაწვინე, გაგლეჯილს დამეძინებოდა. აქ ხეთან. არ ხვალ მართლა ვაპირებთ, რომ ადრე ჩამოვიდეთ რა, რომ თან ადგილები დავიკავოთ, იმიტომ რომ დღესაც ისე დროს ჩამოვედით, რომ თან შუა დღე იყო და არ გვინდოდა გასვლა მზეზე და თან კიდე კაი ადგილები დაკავებულიყო მაინც, როცა გამოვით, ანუ მზიანი ნაწილი რა. ხვალმეც გვინდა რომ მოუსწროთ და ფიქრობ რომ მალე გამოვიდეთ. ისე რომ დალაიქეთ ვიდეო და დააჭერეთ subscribe ფილად. არ და გავიჭდეს გოგო. თორე ისე ვერ გამოვალდილით. ახლა გამოვიდეთ დახურული აუზიდან, ამიკო საუნეში წიყო. ჭკუაძე აღარ არის ამ მოეწონა, მე უბრალოდ ვერ გავჩერდი. ბათა შორის. ანდრი ხო ვიყავ უკრაინაში ნამყოფი რა და იქ ხო მამოთრახებ და ის კაცი. ანუ წეცი რაღაცებს მირტყავდა უკან ზურგზე, არ ვიცი მაგას რა ქვია ახლა ვინც ის ის. ამ მართლა წკეპლასავით რაღაცა იყო და მაგას გირტყავდა რა ზურგზე რა. ცალკე რაღაც პროცედურა იქნებოდა რა. ახო ანუ ცალკე ანუ ფული გადავიხადე, გადაიხადა ერასმუსმა მაგაში რო. ანუ ერთხად რა მაგას ჩვენთვის და გუშინდელი კადრები თქვენ წერან ნახეთ ხო? ცოტა ხნის წინ როგორ მინდოდა კაჭერთის მანქანების შოურუმში შეესვა ხო და გავარკვიეთ. და დღეს შეგვიძლია ახლა შევიდეთ და დავთვალიერებთ მანქანები. აა ვლოგის პარალელურად ვიღებ ერთ ვიდეოს, როგორ ვიღებ ინსტაგრამში ფოტოებს ხო და სწორედ ამას მივუძღვენი მეორე დღე აქ ყოფის. ხო და აა ეს ვიღებ ვიდეო დაიდება მალე. კი. ანუ მომდენო კვირას. კი. ეხლა მე და ტიკო მივდივართ კალათბურთის ათამაშოთ. გოლფზე რიგი იყო და კი არა რაზე იყო რიგი? ბოულინგზე. აა ხო, მანდო. ნი. ჰა? ერთი პატარა ისტორია. რა? ლაიტუბა გაგიმკლო. ჯემი ტიტი. რა არ? ამბურჩე ეწირა. თამაშობდი რა და ანუ პროსტა სამყარო დონეზე ქუჩაში. და ერთი ასი მოქმედების დროს თითში ეს მოხდა ბურთი გაშლითში და იმ დღის მე რომ მეგონა უბრალოდ შემისილდა და რაღაც აი აზრზია რომ რამჭირს რას გადამიღია რენდგენი და არაფერი არც ძვალია გაღუნული არც გატეხილი არ არის და რაღაც იმ ტყუს იმაღლეში ერთი და იგივე აი მართლა არ ვიცი რამჭირს დადი ახლა ბურთი ისროლი ვაიმე ერე ტიკო იგი კიდეც ადება. სურვილებზე უნდა ვითამაშოთ, მე დავიყო მკარად ბურთი. თუ რომ მოვიგებ, მე გიკეთებ თუ. შენ თუ მოიგებ, შენ მიკეთებ მე მაკიაჟს. მე თუ მოვიგე, მე გიკეთებ შენ. აჰა. არ ის უნდა იყოს, თუ წააგებ, შენ მე გიკეთებ, ანუ ხო მე ვიყავ. კაი. ესე იგი, აი აქ ხაზი გადის თეთრი წითელი და მწვანე შორის. მანდიდან უნდა ჩავაგდოთ კალბურთის ფარჩანს, ხო? ხო. აა მანდ ბურთი. სადანდა იყოს თამაში?
მე რადგანაც გამოუცხელებელი ვარ იყოს მოდი სამომდე. აი. ცოტა. ვიცი. გონი ძავაგები დღეს. ჩამეკდო ეხლა. აი, ხოლმე ხოშე დიში ცოტა შეიშინდა. სუსტა. სამკულიაზე ძახი ახო გონია. სუსტა ჩაგდო. მეტყობა ხო პატარა ვიშო თამშობი. ეს გონი რომ მეუბნება რომ შილაკის გასაკეთებლად მივდივარ რომ კალათბურთის სათამაშოდ გადის ხოლმე. ადრე სამბოს წავდი ამისთვის მართლა. კომარა ვიდეო გაიწელება ძაან. ამიძაკი ბერი. ნეო ამიკო, მოგიწოს მაკიაჟის გაკეთება დღეს. ვერასები მაკიაჟი. რა გინდოდა რომ მეკაჩავებოდი კალათბურთში ხა? მე. ხო, შენ ავალთ ახლა და გაკრასკავ ეგრევე. მე, შენ. ხო. მე შენ გაკრასკავ კი. შენ მეარო გაკრასკავ. მოკლედ მეორე დღეც დასულა კაჭრეთში. აქ მე დავასრულო ვლოგი, მაგრამ აი ამიკოს გალამაზების ვარიანტი უნდა გადავიღო თალკე ვიდეოს სახით, იმიტომ რომ თან მინდა მქონდეს მასალა დასადებად, რომ აქტიურობისთვის წამოიკაჩოს არხი. თან იმედია საინტერესო იქნება თქვენთვის როგორც ეს ვიდეო, ასევე დანარჩენი ორი. არა და გავიწყოთ რომ დალაიკოთ ეს ვიდეო, გამოიწერთ არხი და ინსტაგრამზეც გამოკვეთს.